იფიქრია თოდესმე, დედამიწაზე ფერები რომ არ ყოფილიყო, ცხოვრება როგორი იქნებოდა? ფერების გარეშე ხომ შავ-თეთრია ყოველი. უეჭველია, რომ ასეთი ცხოვრება ადამიანისათვის უფერული იქნებოდა. მაგრამ დედამიწა მრავალფეროვანია. ფილმში ჩვენ შევხვდებით ღმერთის შენდამი ერთ-ერთ ყველაზე დიდ წყალობას, ფერებს. გავეცნობით ღმერთის ფერთა ხელოვნებას. დედამიწაზე ყველაფერი სხვადასხვა ფერებითაა მორთული და ერთმანეთთან შეხამებული. გაუვალი ტყეები, დიდი მთები და უკიდე განუზღვები. ახლა გავეცნოთ ღმერთის მიერ ნაბოძებ უამრავ საჩუკართაგან ერთ-ერთ სასაულს, ფერებს და მის თვისებებს. ფერი რომ წარმოიქმნას, ამისთვის უპირველესი პირობა სინათლეა. დედამიწაზე კი მხოლოდ მზის შუქი აღწევს. ყურანში მზე ასეა ნახსენები: ვფიცავ მზეს და ბრწყინვალებას მისას. მზის სინათლე სხვა ყოველივეს მსგავსად ქვეყნად ცხოვრებისათვის აუცილებელი დოზით და ზუსტი წონასწორობითაა გაჩენილი. ვარსკვლავების და სხვა მნათობების გამოსხივება ხდება მათი ტალღების სიდიდისა და რხევების მიხედვით. კოსმოსში ტალღების რაოდენობა 1025 ხარისხამდე აღწევს. ეს დიდი ციფრია. ერთს უნდა მიუწეროთ 25 ნული. ეს რიცხვი ადამიანის გონებისათვის მიუწვდომელია. სამყაროში გონებისათვის მიუწვდომელი სინათლის სხვადასხვა სახეობაა. ჯეშმარიტება ერთია, რომ სამყაროც ადამიანებიც, მზეც და ფერებიც მაღალმა ღმერთმა გააჩინა. ღმერთი ერთ-ერთ აიათში ასე ბრძანებს: ეს არის უფალი თქვენი, მისია მეუფება, ხოლო ისინი, ვისაც თქვენ მოუხმობთ თვინიერ ალაჰისა, ფინიკის მცირედ ქერქსაც არ ფლობენ.
დედამიწაზე სინათლის გარდა აღწევს ინფრაწითელი და ულტრაიისფერი სხივები. ინფრაწითელი გამოსხივება დედამიწაზე ცოცხალი ორგანიზმების სიცოცხლისათვის ხელსაყრელ სითბოს წარმოქმნის. ულტრაიისფერი გამოსხივების მხოლოდ ნაწილს ატარებს ატმოსფერო. ეს რაოდენობა კი ცოცხალი ორგანიზმისათვის საჭიროა ენერგიის აღსადგენად. მზის სხივები ზოგიერთი ცოცხალი არსებებისათვის საზიანოა. ზიანის თავიდან ასაცილებლად დედამიწას გარშემოხვეული აქვს უზარმაზარი ფილტრი ატმოსფეროს სახით. ატმოსფერო ატარებს მხოლოდ სიცოცხლისათვის აუცილებელ სინათლეს, ინფრაწითელ სხივებს. სიცოცხლისათვის დამღუპველ სხვა სხივებს არ ატარებს, ფილტრავს. მაიკლ დელტონი ამოვლენას ასე განმარტავს. ატმოსფერო ძალიან დიდი რაოდენობით შთანთქავს გაზებს და მახლობელ ინფრაწითელ გამოსხივების გარეთ დარჩენილ სხივებს. თუ დავაკვირდებით, ატმოსფეროს ელექტრომაგნიტური ფარდა, მიუხედავად ძალიან ფართო ალტერნატივისა, ატარებს მხოლოდ ჩვეულებრივ სინათლეს და მხოლოდ ინფრაწითელ გამოსხივებას. გამა, ულტრაიისფერი და მიკროტალღური სხივები თითქმის ვერ აღწევენ დედამიწამდე. სინათლის სხივი, რომლის სიჩქარე წამში 300,000 კილომეტრი ატმოსფეროს გაივლის და დედამიწამდე აღწევს, დედამიწაზე ეცემა და ფერების წარმოქმნელ ტალღებად ბრუნდება. ამგვარად, საგნებს შეუძლიათ ფერების გამოსხივება. ამ ფერების გამოსხივების გამომწვევი მოლეკულები პიგმენტებია. მაგალითად, მწვანე ვაშლი. მისი ფერი დამოკიდებულია მის შემადგენელ მოლეკულა პიგმენტებზე. ამ პიგმენტებზე მოსული სხივებიდან მხოლოდ მწვანე აირეკლება. დანარჩენ ფერებს კი პიგმენტები შთანთქავს. ჩვენ კი მწვანე სხივის არეკლის გამო ვაშლს მწვანედ ვხედავთ. ამის შემდეგ საჭიროა საგნებისგან არეკლილი სხივი თვალმა აღიქვას. თვალში მოხვედრილი სინათლე ჯერ ხვდება რქოვანაში. მერე თვალის გუგაში. შემდეგ გაივლის ლინზას და მიაღწევს თვალის ბადურას, სადაც ხდება მისი აღქმა კონუსური უჯრედების საშუალებით. არსებობს სამი სახის ძირითადი კონუსური უჯრედების ჯგუფი, რომლებიც გარკვეულ სინათლის ფერზე ახდენენ რეაქციას. ესენია ლურჯი, მწვანე და წითელი კონუსური უჯრედები. კონუსური უჯრედების მიერ აღქმული ფერების ინფორმაცია პიგმენტების წყალობით გადაიქცევა ელექტრონულ სიგნალებად. ამ უჯრედებთან დაკავშირებული ნერვული უჯრედები ამ სიგნალებს გადასცემენ ტვინის სპეციალურ განყოფილებას. ტვინის ამ რამდენიმე კუბური სანტიმეტრის მოცულობის ნაწილში აღიქმება ის მრავალფეროვანი სამყარო, რომელსაც ჩვენ ყოველდღე ვხედავთ. ტვინი, რომელიც თავის ქალის შიგნით დახურულ სივრცეშია, სხვადასხვა საგნებისგან მოსულ ელექტრონულ საგნებს შიფრავს და ამ გზით ხდება აღქმა მათი ფერისა და საგნის ყველა სხვა თვისებისა. ელექტრული სიგნალები როგორ გადაეცემა ტვინს ნერვების საშუალებით და ტვინში რა ფიზიოლოგიური მოვლენები ხდება? ამ შეკითხვებს სპეციალისტები ჯერ კიდევ ვერ პასუხობენ. ამ საკითხში ცნობილია მხოლოდ, რომ ფერთა აღქმა ხდება ტვინის მხედველობის ცენტრში. სინამდვილეში ტვინი ადამიანის გაჩენისთანავე ყველა ფუნქციას ზუსტად ისიასრულებდა, როგორც დღეს. ამ დაახლოებით 1 კილოგრამამდე ხორცის ნაჭრით ადამიანის ტვინით ფერების, ფორმის, ხმების, სუნის, გემოს და სამგანზომილებიანი სამყაროს აღქმა ნიშნავს, რომ მათი გამჩენი უზადო შემოქმედია.
ახლა კი ერთხელ კიდევ დავფიქრდეთ თუ რა არის საჭირო ფერების დასანახავად. მზე მრავალფეროვანი დედამიწისათვის სინათლეს გზავნის. ატმოსფერო მხოლოდ სიცოცხლისთვის საჭირო სხივებს ატარებს. საგნები მზის სხივებს ისე ასხივებს, რომ ფერები შეიქმნას. თვალი მასთან მისულ სინათლეს ელექტრონულ სიგნალებად აქცევს და ამ სიგნალებს ტვინში აგზავნის. თავის ქალაში ჩაძირული ხორცის ნაჭრის საშუალებით მრავალფეროვან სამყაროს ხედავთ. ყოველი ადამიანი დაბადებისთანავე ეზიარება ამ შეუდარებელ სასწაულს. უაზროა იმაზე საუბარი, რომ ადამიანმა თანდათანობით რაღაც საფეხურების გავლით შეიძინა ეს თვისებები. დედამიწაზე ყველაფერს ღმერთი ქმნის და თვითონ არის ადამიანზე მისი დანახვის უნარის მომნიჭებელი. ღმერთი ერთ-ერთ აიათში ასე ბრძანებს: ვერახედავ, რომ ალაღამაზეთი წყალი გარდამოავლინა და აღმოაცენებდით ნაყოფების სხვადასხვა ფერი. და მთებში ბილიკებია თეთრი და წითელი სხვადასხვა ფერი. და ყორანისებრი შავი და ხალხი მხეცნი საქონელი სხვადასხვა ფერი. ეშინია დალაღისა მხოლოდ მცოდნედ მის მონათაგან ალაღი ჭეშმარი და დიდებულია და შემწყნარებელი. სინათლე მარტო ადამიანის სიცოცხლისთვის მნიშვნელოვანი და ჩვენი დედამიწის მრავალფეროვნულად წარმომჩენი წყალობა არ არის. ის იმავე დროს სხვა ცოცხალი არსებების სიცოცხლისთვის მნიშვნელოვანია. ცხოველებს გააჩნიათ სინათლისა და აღქმის სისტემა, რომელიც მათ ფერთა ენას წარმოადგენს. ცხოველების უმრავლესობას საკვების საშონელად ფერთა სხვადასხვაობა ეხმარება. მაგალითად, მზის ჩიტი. ეს ფრინველი წითელ ყვავილთან ნექტრით იკვებება. ყვავილის მკაფიო ფერი ფრინველებს საკვების მიგნებას უადვილებს. ზოგჯერ ცხოველს აქვს უნარი სწრაფად შეეგუოს გარემოს, რომელშიც იმყოფება. მათ შეუძლიათ მიიღონ ისეთი ფერი, რომ შეეხამონ გარემოს და შეუმჩნევლად დარჩნენ მტრისგან. ეს მწერი თავისი ფერითა და ორნამენტით ზუსტად იმ ხეს ჰგავს, რომელზეც მიცოცავს. ან ეს თევზები, რომლებსაც შეუძლიათ გარემოს მიხედვით შეიცვალონ ფერი. ამ ფრინველის კვერცხიც და ახლად გამოჩეკილი ბარტყიც გარემოს შესაბამის ფერზე არიან. ეს ყველაფერი ამტკიცებს, რომ მათთვის ღმერთს განსაკუთრებული თავდაცვის მექანიზმი მიუნიჭებია. ეს არსება ფოთლებზე რომ არ მოძრაობდეს, ვერ შევამჩნევთ, რომ ის მწერია. ეს არსებებიც ხმელი ხის ნარჩენები გეგონებათ. ზოგი ცხოველი ფერს და ორნამენტს მტრების გასაფრთხილებლად იყენებს. მაგალითად, ეს პეპელა მტრის მოახლოებისთანავე ფრთებს კარგად გაშლის და ბუს თვალების მსგავს ლაქებს გამოაჩენს. ამით მასზე იერიშის მიტარის მსურველ მტერს აფრთხობს. მტრების მოტყუებისათვის თავიანთ ზოლიან ორნამენტს ზებრებიც იყენებენ. ყველა მათგანის ხაზები განსხვავდება. ზოგჯერ მტრის მოახლოებისას ყველანი ერთად დადგებიან
და არეული ზოლებით მტერს აბნევენ. ეს ფრინველები ზამთრობით თეთრად იმოსებიან, ხოლო გაზაფხულის მოსვლისთანავე მიწის და ბუნების ფერებს იღებენ. ამარსებებმა არც კი იციან, რა დიდი ხელოვნების ნიმუშია მათი სხეულები. გარემოს შესაფერი ფერისა და ორნამენტის გარჩევა, რა თქმა უნდა, მათ არ შეუძლიათ. ასეთი სრულყოფილი ხელოვნება და შენიღვის უზადო ტრადიცია, რა თქმა უნდა, შემთხვევით ვერ შეიქმნებოდა. უეჭველია, რომ ყველა არსების არაფრისგან შემქმნელი და მათი გარეგნობის შემმოსველი გარემო პირობების შესაბამისად სამყაროს შემოქმედი ერთადერთი ღმერთია. ღმერთ ცაში და დედამიწაზე ყველა არსება ერთმანეთზე შეხამებული გაუჩენია. ღმერთი ერთ-ერთ აიათში ასე ბრძანებს: და რაც მიმოფანტა მიწაზე სხვადასხვა ფრად, ჭეშმარი და დამარშია სასწაულები ხალხისთვის, ვინც გულისხმა ყოფს. დიადი ღმერთი პებლების ფერის და მოხატულობის გაჩენით კიდევ ერთხელ გვიჩვენებს თავის უზადო შემოქმედებას. ახლა კი დავაკვირდეთ პებლის ფრთებს, რომლებიც ხელოვნების შეუდარებელ ნიმუშად ჩაითვლებიან, და გავიგოთ ეს საოცარი ფერები და მოხატულობა როგორ ჩნდება. სინამდვილეში პებლის ფრთა გამჭვირვალეა. ეს გამჭვირვალე ფრთები სხვადასხვა გვარი ქერცლითაა დაფარული. ფრთის ზედაპირზე მოთავსებული ქერცლები დაცემულ სინათლეს ცისფერებში ირეკლავენ. ზოგი ქერცლი სინათლის განსაკუთრებულ ფერს ირეკლავს. საგვირველება ის არის, რომ 10,000-ობით ქერცლის ფენა გარკვეული გეგმითაა თანწყობილი. ამ გეგმიური თანწყობის შედეგად საოცარი ფერები და მოხატულობა წარმოიქმნება. პებლის ფრთების მკაფიო ფერები და ორნამენტი არა მხოლოდ სილამაზეა, მას სასიცოცხლო ფუნქციაც აკისრია. ზოგ პებელას ფრთებზე ქერცლისგან წარმოქმნილი მუქი ხალები აქვს. ამ ხალებს სითბოს მარეგულირებელი თვისება გააჩნიათ. როდესაც პებელა მოისურვებს სხეულის გათბობას, ისე გაშლის ფრთებს, რომ მზის სინათლე ამ ხალებს დაეცეს. ამით ფრენისათვის საჭირო სითბოსაც მოიმარაგებს. ეს არის უნიკალური საინჟინრო ქმნილება სითბოს დასაგროვებლად. ასეთი სასწაულებრივი სილამაზის არსებობა ერთ-ერთი მტკიცებულებაა იმისა, რომ ღმერთი ყოვლის შემძლე ხელოვანია. ღმერთი ასე გვაცნობებს ყურანში: და იგია დიდებული და ბრძენი, მისია მეუფება ცათა და ქვეყნისა, ის აცოცხლებს და ის კლავს, და ყოვლის შემძლეა ის. ფრინველების სხეულის ესთეტიკურობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მტკიცებულებაა იმისა, რომ ცოცხალი არსებები ღმერთმა შექმნა. მათი ბუმბულის გამოკვლევისას საოცარი პროექტი წარმოჩნდება. ბუმბული შემადგენელი პიგმენტებისა და სინათლის მოქმედებით ფერთა სხვადასხვაობა წარმოიქმნება. გარემო პირობების გავლენით ფრინველის ბუმბული სწრაფად სუდება, მაგრამ ფრინველები ისევე აღადგენენ ნაირფერად ბუმბულს, რადგანაც ღმერთ სინათლის ისეთი სისტემა შეუქმნია, რითაც სწრაფად იღდგენენ შეფერილობას. ბუმბულის ფერის წარმოქმნელ პიგმენტს სხვა სარგებლობაც მოაქვს.
ისინი ბუმბულის გამძლეობას ზრდიან. მზის სინათლეს აგროვებენ და ფრინველის სხეულისათვის საზიანო ულტრაიისფერ სხივებს არ ატარებენ. ფრინველების ფერს სხვადასხვა დანიშნულება გააჩნია. მაგალითად, ეს ორი ფრინველი თავიანთი ფერების წყალობით გარემოს არიან შეხამებული. ამ მამრობით ფრინველს, რომელსაც ახლა ხედავთ, თეთრი, წითელი და ლურჯი პიჯაკი აცვია. ამ შეუდარებელ მორთულობას მდედრის მოხიბლისათვის იყენებენ. ფრინველებს შორის სამხრივ ერთ-ერთი გამოსარჩევი ფარშევანგია. მამრი ფარშევანგი მდედრზე შთაბეჭდილების მოსახდენად თავის განუმეორებელ კუდს შლის და საოცარ ორნამენტებს უჩვენებს. მარაოსებრად გაშლილი და ნაირფერადი ორნამენტები ჩემგული კუდის წყალობით მდედრს ადვილად ხიბლავს და მეუღლეს პოულობს. ევოლუციის თეორიის დამცველები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ ცოცხალი არსებები შემთხვევითობის შედეგად გაჩნდნენ და ჩამოყალიბდნენ, ვერაფრით ხსნიან უნიკალურ ქმნილებას. იმდენად უნაკლო და მოქმედია ფარშევანგის კუდის შედგენილობა, რომ ევოლუციის თეორიის ფუძემდებელმა ჩარლზ დარვინმა ასეთი რამ აღიარა. ამ ბოლო დროს ბუნების გარკვეული ქმნილებები ძლიერ მანერვიულებს. მაგალითად, ფარშევანგის ბუმბულის დანახვას თითქმის ჭკუიდან გადავყევარ. დარვინს აწუხებს ფარშევანგის ბუმბულის სრულყოფილება, რადგან ეს იმას ნიშნავს, რომ ეს სრულყოფილება შემთხვევითობის წყალობით ვერ შეიქმნებოდა. ეს ყველაფერი ამტკიცებს, რომ ერთადერთი ამთვისების მომნიჭებელი ღმერთია. იგი ალაჰი, შემოქმედი, გამჩენი, გამომსახველი. მისია ყველაზე ლამაზი სახელები. მას ადიდებს რაცაა ცათა შინა და ქვეყანას ზედა. და იგია დიდებული და ბრწყინვალე. წყალში მილიონობით სახეობის ცოცხალი არსება ბინადრობს. ამ არსებების წყალქვეშა გარემოსგან გარჩევა შეუძლებელია. მაგალითად, ზღვის მორიელები. ეს არსებები ზღვის ფსკერზე ბინადრობენ. კერდის არეში გააჩნიათ საცურაო ფარფლები, რომლის საშუალებითაც მტერს იგერიებენ. ზღვის მორიელს აქვს საოცარი ფერადი შეფერილობა. მარჯნის რიფები, სადაც ის ცხოვრობს, ასევე ნაირფერადია. ამიტომ ადვილად შეუძლია გაუჩინარდეს. ამრიგად ის ძნელად ხდება მტაცებლის მსხვერპლი და ამის საპირისპიროდ ადვილად შეუძლია თავად მიუახლოვდეს მსხვერპლს. მარჯნის რიფებში სხვა პატარა არსებებიც ბინადრობენ. ახლოდან თუ შევხედავთ, ზღვის ცხენები. ზღვის ცხენის სხეულის ზედაპირი ზუსტად ისეთივია, სადაც ის ცხოვრობს, იგივე ფერის და მოხატულობის. ზღვის ცხენი შესანიშნავად ინიღბება მარჯნის გროვებს შორის. ამის შედეგად, სხვა მტაცებელი წყლის არსებების მხრიდან მათი შემჩნევა თითქმის შეუძლებელია.
ეს ლოკოკინის ერთ-ერთი სახეობა. ისიც ერთ-ერთი ყველაზე მკაფიო ფერებით გამორჩეული არსება ზღვის ბინადართა შორის. საკმაოდ ლამაზი და საინტერესო დიზაინი გააჩნია. გარდა ამისა, სხეული ძალიან რბილი აქვს და დამცავი ჯავშანიც არ გააჩნია. ის ბევრი მტაცებლისთვის მიმზიდველია, მაგრამ მისი მკაფიო ფერები მის ძლიერ შხამიანობაზე მეტყველებს. ესე იგი, ის მტრებისგან დაცულია თავისი ფერების საშუალებით. ეს არსება, რომელიც სავარცხელს წააგავს, ერთ-ერთი წყლის ჯავშნოსანია. თუ შეამჩნიეთ, მისი ჯავშნის სიგრძეზე ჩამსკრივებულია პატარ-პატარა ლურჯი წერტილები. ეს მხოლოდ მისი მორთულობა არ გახლავთ. ამავე დროს, თითოეული მათგანი მისი თვალია. მხოლოდ ერთი მილიმეტრის ზომის ეს თვალები ძალიან მცირე ზომის მიუხედავად იცავენ თავიანთ პატრონს ტრებისგან. გამჩენ ღმერთს ყოველი ცოცხალი არსება მისი საცხოვრებელი გარემო შესაბამისად გაუჩენია. ეს ცხოველები, რომლებიც აქ განვიხილეთ, მის უზადო ნიმუშებს შორის რაღაც მცირე ნაწილია. ის ერთადერთი შემქმნელია და ყველაფრის მაკონტროლებელი. და რა არს ღმერთი თვინიერ ალალას, და ალალი იგია ჭეშმარიტად დიდებული და ბრძენი. თუ გიფიქრიათ საერთოდ, ერთი და იგივე მიწითა და წყლით მკვებავი მცენარეები როგორ ხდება, რომ ამდენ ნაირფერადი სახით გვევლინება? მცენარის რომელიმე სახეობა სადაც არ უნდა წავიღოთ, დედამიწის რომელ კუთხეშიც თავის თვისებას ინარჩუნებს. მაგალითად, დედამიწის ნებისმიერ ადგილზე ფორთოხლისფერი ერთი და იგივეა. აგრეთვე არ განსხვავდება ფორმა და აგებულებაც. ნაყოფიც ერთნაირია თავისი არომატით და შაქრიანობით. ბანანი დედამიწის ყველა კუნძულში, სადაც ხარობს, ერთნაირად ყვითელია, ბალი წითელია და ასე შემდეგ. სადაც არ უნდა წახვიდეთ, ბუნებრივი მარწყვის ფერი ერთი და იგივეა. დედამიწის ნებისმიერ ადგილზე მარწყვის DNA-ში ერთი და იგივე თვისებებია ჩადებული. მარწყვის ფერი, სუნი, გემო განუცხოვებელია. ვაშლი შეიძლება იყოს წითელი, მწვანე ან ყვითელი თავისი პრიალა კანით. ეს ხომ შეუდარებელი სისტემაა. რა თქმა უნდა, უაზროა იმის მტკიცება, რომ ეს ყველაფერი თავისთავად შემთხვევითობის შედეგად ჩამოყალიბდა. მთელი ქვეყნიერების ბატონ პატრონი, შეუდარებელი ხელოვანი და უდიდესი შემოქმედი ღმერთია. ღმერთი ყურანში მიწიდან სხვადასხვა მცენარის აღმოცენებას ასე ახსენებს. და მიწაზე ერთმანეთის მეზობელი ნაკვეთები და ვენახებია და ნათესებია და ფინიკის პალმებია ერთი ფესვიდან და რამდენიმე ფესვიდან, რომელნიც ერთი წყლით საზრდოობენ. ხოლო ჩვენ ჭამისას ზოგ მათგანს ვამჯობინებთ მეორეს, ჭეშმარი და თამაშია სასწაულები ადამიანებისთვის, ვინც შეიგონებს. დედამიწაზე მცენარეთა მრავალფეროვნება და ბუნების სილამაზე ადამიანის სულიერი სიამოვნებისთვის არის გაჩენილი. დედამიწაზე ასიათასობით ყვავილი ხარობს და თითოეულ მათგანს მისთვის მახასიათებელი თვისებები გააჩნია.
მაგალითად იისფერი და ფოთლების სინაზე. აუწერელი სილამაზის სურნელოვანი ვარდი, ან კიდევ მიხაკი, შეუდარებელია. მიუხედავად გამხმარი მიწიდან აღმოცენებისა, რაოდენ მრავალფეროვანია ეს ყვავილები, ეს ხეები, ეს ბალახები თუ ხილი, ამას მხოლოდ ერთადერთი ახსნა აქვს. ეს ღმერთის ყოვლის შემძლეობის და უმაგალითო გაჩენის უნარიანობის მტკიცებულებაა. ეს ყველაფერი მან ადამიანს უწყალობა. ჩვენი მოვალეობა კი ამ ყველაფერზე დაფიქრება და გამჩენის მიმართ მადლიერების გამოხატვა. ყურანის ერთ-ერთ აიათში ღმერთი ასე ბრძანებს: და რაც მიმოფანტა მიწაზე სხვადასხვა ფრად, ჭეშმარი და დამარშია სასწაულები ხალხისთვის, ვინც გულისხმა ყოფს. დედამიწის ზედაპირზე არსებული ყველა ფერის, რისი დანახვა შეგვიძლია, ყველა იმ სილამაზის, ნაირფერადი პეპლების, ვარდების, იების, მოხატული თუთიყუშების, ფარშევანგების, მოკლედ ამ ყველაფრის შემთხვევითობის შედეგად წარმოშობა და ჩამოყალიბება გონიერი ადამიანის საქმე არ არის. ეს ღმერთმა გააჩინა ისინი ყველა იმ თვისებით. სინდისიერი ადამიანი გარემოს თუ დააკვირდება, უმალ მიხვდება ყველაფერს. რადგან ღმერთს ეს ყველაფერი იმისთვის შეუქმნია, რომ მასზე დაკვირვებით ის შევიცნოთ და მასზე ვიფიქროთ. ადამიანის მოვალეობა კი ისაა, რომ ამ ყველაფრის შემოქმედს მიუახლოვდეს და მისთვის მისაღები ცხოვრების წესით იცხოვროს. იგი ალ თქვენი უფალი, არა არს ღმერთი თვინიერ მისსა, ყოველივე შემოქმედისა, და თაყვანსაც სცემდეთ მას, და იგია ყოველივეს ქალაქი.